დღეს ვიმოგზაური გუმის მთაზე. იქ ნანახმა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. წარმოუდგენელი ქაოსია გუმის მთაზე. უკანონო მშენებლობების ბუმი. მე ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ ამ მოკლე ხნის განმავლობაში ფაქტობრივად ასეულობით უკანონო მშენებლობა ისე წამოიწყებოდა, რომ თითო ორი გამონაკლისის გარდა და შეჩერებული მშენებლობის გარდა ხელისუფლებას ადგილობრივს და ცენტრალურს არაფერზე არ ეკნებოდა შესაბამისი რეაქცია. მიუხედავად იმისა, რომ გუბერნატორიც და ადგილობრივი ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებიც აცხადებენ, რომ ისინი ძალღონეს არიშურებენ ამ პრობლემის მოსაგვარებლად, ფაქტი არის სახეზე და ფაქტი არის ის, რომ ხელისუფლება არ რეაგირებს შესაბამისად ამ უკანონო ქაოტურ სამშენებლო პროცესზე და ადამიანების დიდი ნაწილი უნებართოდ თავხედურად იტაცებს გომის მთაზე სახელმწიფო მიწას და იწყებს იქ მშენებლობას ყველა პროექტის და ნებართვის გარეშე. მე მოუწოდებ პირველ რიგში ცენტრალურ ხელისუფლებას, საქართველოს მთავრობას, რომელიც განკარგავს მიწას გომის მთაზე და ბახმაროზე, რომ დაუყოვნებლივ შეწყდეს ყოველგვარი სამშენებლო პროცესი გომის მთაზე, დაიწყონ დაუყოვნებლივ მუშაობა გომის მთის გენერალური გეგმის მისაღებად და გომის მთისთვის შესაბამისი სამართლებრივი სტატუსის მისანიჭებლად. მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება მშენებლობის პროცესის განახლებაც და აგრეთვე იმ ნორმების დადგენა, რაც უზრუნველყოფს მომავალში გომის მთის და ბახმაროს სწორ ევროპული ყაიდის და მაგალითის მიხედვით კურორტად ქცევას.